საქართველოს ავიაბაზარზე British Airways-ის შემდეგ კიდევ ერთი ბრიტანული ავიაკომპანია შემოვიდა. დაბალ ბიუჯეტიანმა EasyJet-მა გაერთიანებული სამეფოდან და იტალიიდან თბილისის მიმართულებით პირველი რეისები რამდენიმე დღის წინ შეასრულა. ავიაკომპანიამ ლონდონიდან საქართველოში 175 მგზავრი ჩამოიყვანა. ეს დიდი ისტორიის და გამოცდილების მქონე ავიაკომპანია, რომელიც 29 წლის წინ დაფუძნდა და დღეისათვის 35 ქვეყნის 1000-ზე მეტი მიმართულებით დაფრინავს. ფრენა მაგია, კაცობრიობის ერთ-ერთი უდიდესი მიღწევა. ის დანარჩენ სამყაროსთან გვაკავშირებს, აახლოებს ადამიანებს, გვაძლევს ახალ გამოცდილებას და სხვადასხვა კულტურის გაცნობის შესაძლებლობას. ახლა ზუსტად ეს შემთხვევაა. British Airways-ის საჰაერო ხომალდი შოთა რუსთაველის სახელობის საერთაშორისო აეროპორტში დაჯდა. 120 ნეოტიპის თვითმფრინავი, ლონდონი-თბილისი, პირველი პირდაპირი რეისი. ეს პირველი პირდაპირი ფრენაა თბილისის მიმართულებით. ისტორიული რეისის პირველი მგზავრი, Heathrow-ის აეროპორტი. შესანიშნავია, რომ გვაქვს საშუალება ჩავფრინდეთ თბილისში შეჩერების გარეშე. აღფრთოვანებული ვარ. დიდი ხნის მოლოდინი გადაჯდომის გარეშე ფრენა საქართველოს მიმართულებით რეალობად 31 მარტს იქცა. მსოფლიოში ერთ-ერთ უმსხვილეს Heathrow-ის აეროპორტიდან თბილისში 156 მგზავრი გამოფრინდა. რეგულარულ რეისებს ლონდონი-თბილისი, ლონდონი British Airways-ი კვირაში 4-ჯერ შეასრულებს. გუნდის დაუღალავი შრომის შედეგად მივედით იმ შედეგებამდე, რომ დღეს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში თითქმის სრული დატვირთვით მივიღეთ British Airways-ის საჰაერო ხომალდი. ბრიტანეთიდან ტურისტების ახალი მარშრუტები შემოდის, ახალი ნაკადებს ველოდებით წელს განსაკუთრებით ტურისტულ სეზონზე. სრული დატვირთვით, იმედი გვაქვს, რომ სრული დატვირთვით იმუშავებს ბრიტანეთის ავიახაზები. ეს ფანტასტიკური სტარტია, რომელიც საქართველოსა და დიდ ბრიტანეთს ერთმანეთთან მჭიდროდ დააკავშირებს. აღფრთოვანებული ვარ ჩვენი ახალი მიმართულებით და შესაძლებლობით, რომელიც ადამიანებს ეძლევათ ჩამოვიდნენ და აღმოაჩინონ საქართველოს შესანიშნავი ადგილები. ასევე მოხარულები ვართ, რომ გზავრებს საქართველოსდან ექნებათ საშუალება იმოგზაურონ ლონდონში, გაერთიანებულ სამეფოში და ისარგებლონ ჩვენი რეისებით ამერიკისა თუ დანარჩენი მსოფლიოს მასშტაბით. British Airways-ი American Airlines-თან ერთად გლობალური ავიაკომპანიების ალიანსის One World-ის დამფუძნებელია, რომელიც მსოფლიოში სიდიდით მესამე უმსხვილესი გაერთიანებაა SkyTeam-ის და Star Alliance-ის შემდეგ. American Airlines-თან მჭიდრო პარტნიორობას საშუალებას იძლევა British Airways-ის მგზავრებმა ლონდონის გავლით ისარგებლონ ტრანზიტული ფრენებით შეერთებული შტატების სხვადასხვა ქალაქის მიმართულებით. ვინაიდან British Airways-ი წარმოადგენს ერთ-ერთ ფლაგმან ავიაკომპანიას ევროპაში, მომსახურების ხარისხის თავისთავად უმაღლესია და აქედან გამომდინარე მგზავრებისთვის მოხდება უმაღლესი ხარისხის სერვისების შეთავაზება. იქიდან გამომდინარე, რომ British Airways აქვს code sharing-ი ამერიკის ავიახაზებთან, შესაძლებელია ლონდონის აეროპორტი გამოყენებული იყოს როგორც სატრანზიტო აეროპორტი და სრული დატვირთვით იფრენს British Airways. საქართველოს ბაზარზე British Airways-ის შემოსვლა პირველი პირდაპირი რეისის შესრულების შემდეგ თბილისის საერთაშორისო აეროპორტის სამთავრობო ტერმინალში ოფიციალური მიღებით აღინიშნა, რომელსაც საქართველოში ბრიტანეთის ელჩი გარეტ უორდი საგარეო საქმეთა, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილეებთან და British Airways-ის მენეჯმენტთან ერთად დაესწრო. ელჩი საქართველოში გაერთიანებული სამეფოდან 2-ჯერ მეტ ვიზიტორს ელოდება. შარშან ჩვენს ქვეყანაში 35,000 ბრიტანელი ტურისტი შემოვიდა. პირადად ვიცი, რამდენად კარგი ადგილი საქართველოს ტურიზმისთვის. მეორეც ეს დაახმარება ბიზნესს და ეკონომიკური ზრდას. მე ვიცი, რომ უკვე აპირებენ ქართველი ბიზნესმენები დიდ ბრიტანეთში და პირიქით ჩვენი ბრიტანელი ბიზნესმენები ჩამოვლენ საქართველოში. ორ ქვეყანას შორის მჭიდრო კავშირის გარდა ბრიტანელ დიპლომატს აქვს სიხარულის პირადი მიზეზიც. ისევე როგორც ქართველი ემიგრანტებისთვის პირდაპირი ფრენები ლონდონსა და თბილისს შორის გარეტ უორდის ოჯახისთვისაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი აღმოჩნდა.
ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემი ცოლი მუშაობს ლონდონში და ის ბრენდება ძალიან ხშირად ლონდონიდან თბილისში და პირიქით ბევრად უფრო სასარგებლო არის ასეთი. ჩემი ოჯახისთვისაც და ვფიქრობ არა მხოლოდ ჩემი. British Airways-ის პირველი პირდაპირი რეისის შემდეგ თბილისის საერთაშორისო აეროპორტმა კიდევ ერთი ბრიტანული ავიაკომპანიის ხომალდი მიიღო. საქართველოში ოპერირება დაბალბიუჯეტურმა ბრიტანულმა მულტინაციონალურმა ავიაკომპანია EasyJet-მა დაიწყო. პირველი რეისი ჟენევიდან თბილისის მიმართულებით 147 მგზავრით შესრულდა. რეგულარულ პირდაპირ ფრენებს ჟენევის, ასევე ლონდონის ლუტონისა და მილანის მალპენსას აეროპორტებიდან EasyJet-ი კვირაში ორ-ორჯერ შეასრულებს. ჩვენ მჭიდრო თანამშრომლობა გქონდა ორივე ავიაკომპანიასთან და ზოგადად ყველა იმ ავიაკომპანიასთან, რომელიც მათ შორის ეტაპობრივად დაემატება ჩვენ ქვეყნის ავიაციო ინდუსტრიას მიმდინარე წელს. შესაბამისად პირველ რიგში მოხდა არსებული მგზავრთა ნაკადის მონაცემების გაზიარება. ავიაკომპანიებმა თავის მხრივ, რა თქმა უნდა, გააკეთეს მათი კვლევა. ამავდროულად ძალიან დიდი როლი ჰქონდა ჩვენი ქვეყნის ტურიზმის სექტორის მდგრადობას, ტურისტული პროდუქტების დივერსიფიკაციას და ის, რომ საქართველოს დღეს ფაქტობრივად არის 4 სეზონიანი ტურისტული მიმართულება, რაც ავიაკომპანიის კომერციულ მდგრადობას უზრუნველყოფს. საქართველოს რომ დღეს მოთხოვნადი მიმართულება სახელმწიფო სტრუქტურების ხანგრძლივი, ერთობლივი მუშაობის შედეგია. მსოფლიო ტურისტულ რუკაზე ღირსეულმა პოზიციონირებამ შესაძლებელი გახადა ახალი მსხვილი ავიაკომპანიების ქვეყანაში შემოსვლა. ეკონომიკის სამინისტროს უკვე აქვს დაგეგმილი მარკეტინგული კამპანიები, რომელიც საქართველოს ტურისტული პოტენციალის კიდევ უფრო პოპულარიზაციას და მეტი ვიზიტორის მოზიდვა შეუწყობს ხელს. ყველა ახალი პირდაპირი მიმართულება, ყველა ახალი პირდაპირი რეისი ეს არის ახალი შესაძლებლობა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის ქართველი მეწარმეებისთვის, რომ თითოეული ახალი პირდაპირი რეისით ჩვენ შემოვიყვანოთ კიდევ უფრო მეტი ტურისტი, განსაკუთრებით ისეთი მნიშვნელოვანი და მწყიდველუნარიანი ქვეყნებიდან, მათ შორის როგორიც არის დიდი ბრიტანეთი, შვეიცარია, იტალია, საფრანგეთი თუ ასე შემდეგ. ამავდროულად სტიმულს აძლევს შიდა ისევე როგორც საერთაშორისო ინვესტორებს, რომ კვლავ განაგრძონ ინვესტიციები ტურიზმის სექტორში, იქნება ეს განთავსების ობიექტები, კვების ობიექტები თუ სხვა მიმართულება, რაც ამავდროულად და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ქმნის ახალ სამუშაო ადგილებს. ქვეყანაში ტურისტული ნაკადების ზრდის დადებითი ეკონომიკური ეფექტის გარდა ბრიტანული ავიაკომპანიების საქართველოში შემოსვლას პირდაპირი გავლენა აქვს ემიგრანტებზე. მათ დიდ ბრიტანეთში საქართველოს ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა პირადად გააცნო სასიხარულო ამბავი, რომ ლონდონიდან თბილისის მიმართულებით პირდაპირი რეისები შესრულდება და თან 6-ჯერ კვირაში. ეს არის ნათელი მაგალითი ეკონომიკის სამინისტროს აეროპორტების გაერთიანების და საქართველოს სავაჭროს ერთობლივი მუშაობის. ძალიან ბევრი ქართველი ელოდა დღევანდელ დღეს, დღევანდელი ფრენების დაწყებას, რომელთა ნაწილის დღეს სავაჭროში იმყოფება, ამ ფაქტის აღსანიშნავად და არა მარტო ქართველები, ასევე ბევრი ბრიტანეთის მოქალაქე ელოდებოდა დღევანდელ დღეს, რათა ისინი გაემგზავრონ საქართველოში და მოინახულონ ჩვენი ლამაზი ქვეყანა. საკმაოდ მისაღები ფასებშია ახლა დღევანდელი პირდაპირი რეისები ბილეთების ფასი ვიდრე ვთქვათ ტრანზიტით. აქედან გამომდინარე ძალიან ბედნიერები ვარ, ძალიან კმაყოფილები ვარ და ხშირად ვივლით, ანუ უკვე ჩვენს სამშობლოში. უკვე გამოთქვეს კიდევაც სურვილი და ბილეთების კი დაჯავშნეს ჩემმა უცხოელმა მეგობრებმა, თანამშრომლებმა, ვისაც ბევრი სმენიათ საქართველოზე უნდათ კიდევაც წასვლა და ამის გამო თავს იკავებდნენ და პირდაპირ რეისი რა თქმა უნდა გაადვილებს. წელს საქართველოში ოპერირებას 8 ახალი ავიაკომპანია დაიწყებს. პირდაპირი რეისების შესრულდება 12 ახალი მიმართულებით. საქართველოს საავიაციო ინდუსტრია განვითარების ახალ ეტაპზეა. ამ ფაქტს შთამბეჭდავი კადრიც ადასტურებს. British Airways-ის ხომალდის მეთაურის კაბინიდან აფრიალებული საქართველო-ბრიტანეთის დროშები.